ახალციხის ფსიქო ფიზიკური სარეაბილიტაციო ცენტრი გთავაზობთ. ფიტნეს მომსახურება, აერობიკა, ხერხემლის და სახსრების პათოლოგიების კლასიკური და აღმოსავლური მედიცინით მკურნალობა. გვეწვიეთ ახალციხე, რუსთაველის 59. სოფელს არ აყავს პატრონი, ჩოულებრივად პატრონი არ აყავს სოფელს. ჩვენ გვაქვს საძოვრები. ამ საძოვრებში დღევანდელ დღესა ჩვენი საქონელი კი არ დგას, ჩვენ საქონელს გარეკეს გარეთ, რეკავენ გარეთ და მე არ მინდა ჩვენი მოწმე ქვეყნიდან აზერბაიჯანია თუ რა არის, იქიდან მოსულა და 3000 ცხვარი დგას იქა, სადაც ჩვენი მოზარდი საქონელია. სული არ არის გამგებელი, ნორმალურია და გებულობს ადამიანს და მე შედიხარ, მიდიხარ, რაღაცა დაეხმარება. აი რა გააკეთა თქვენ სოფელში გამგებელმა ამ ერთი წლის განმავლობაში? სოფელაფერი რა, მიწები გააფორმა, მიწებზე აუქციონზე გადაყვანა, არ გაუშვა რომ აუქციონზე გადავიდეს მიწები. კიდე რა გააკეთა? მეური რამ ეხლა მე ვერ შემოგიფრინე სოფელაფერს. მაგრამ გააკეთა კაცმა, რაზეც რომ ვიყავით მისული, დაჟე კვირა დღესაც იყო გამოსული და კვირა დღესაც ნახა და დაელაპარაკა. არ მოვიდნენ, არ შემოძმებენ რომ სოფელში რა არის, რა არ არის. აიგეთ, აი ეგ არის თავი. ეგრეთი გამგებლები ბევრი გამოვიდნენ და წავიდნენ. არავინ არაფერი არ გააკეთეს სოფლებს, არავინ, აბსოლუტურად. თუ кая გარგას მუშო, ერთი რაღაცა საქმეები არა გააკეთა. უკვე წყლის საქმე თორა ვერ არის რა ჩვენი. დასალივე წყალი ჯალაგინ და წავიდეთ კარები არ არის. მეზობელი გააღო კრანი, ჩემთან ძალი არ მოდის. მუშაობს. მოდის ხშირად სოფელში, ხავსები ხება რა გიჭირთაგეთს. ჯარმა წაგვართვა მიწები ეგერ ორფოლის მიწებს რო ეძახით. გვეხმარო რომ ეგ მიწები ჩვენი იყოს და დაგვიბრუნონ. ჩვენ არაფერ შეერ გამოგვადგა ხალხს პირიქით. არ ვიცი, ჩვენთვის არ არიან ეგენი და თავიანთვის არ ვიცი. ძალიან კეთილი ადამიანი. კაი საქმეები გაგვიკეთა, ასფალტი დააგო, ქალაქსაც ხედავს, სოფელსაც ხედავს. ძალიან კაი ადამიანია. ძალიან კარგიაც მუშაობს. რაც ასე რომ სოფელს ჭირდებოდა გააკეთა, მაგრამ ახლა გასაკეთებელიც არის. ერთად ჩიდა გზები არის მოსახლეს რიგებელი. ეზი არ გვაქვს და ძალიან გაგვიხარდება რომ იყოს და რავი ალბათ არწყავი წყალი, ხშირი წყალი არ გვაქვს. დილა საღამოდის სასმელი წყალიც და ვისურვებით რომ გქონდა მუდმივი სასმელი წყალი, რა ვიცი, სხვა ესეთი არაფერი არ არის. გზაც გვინდოდა და დაგვიგეს, რაც ძალიან გაგვიხარდა ყველა თითოეულ მცხოვრებს. ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ. სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. ვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ.